გამოისაცნება იყოს ყველაზე გამორჩეული და ორიგინალური, თუნდაც თმისფერით. ამიტომ არომქერებისა და ბრიუნეტების რიცხვს ხშირად სრულიად წარმოუდგენელი თმისფერის ინდივიდები ემატება. ცნობილმა კოსმეტიკურმა კომპანია Avon-მა სპეციალურად ქალებისთვის ორიგინალური კონკურსი მოაწყო. თმის რომელი ფერია ყველაზე პოპულარული საქართველოში? თუ Facebook-ზე Avon G-Square-ზე შეიხედავთ, ამ კითხვაზე პასუხსაც იპოვნით. კონკურსი დაკავშირებულია ჩვენს თმის საღებავების ხაზთან, ედვარდ ტექნიკსთან. საქართველოში გვინდა გავიგოთ, რომ ფერს ანიჭებს უპირატესობას მოსახლეობა ზოგადად. ესე იგი, ჩვენს გვერდზე, Avon-G-ზე, შეგიძლიათ შეხვედრით Facebook-ზე, ხედავთ, ეს არის ჩვენი გვერდი, ანუ და მეილზე avon.contest@gmail.com-ზე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ ფოტოები კონკურსისთვის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს ჩვენს გვერდზე და დაალაიქოს კონკურსანტები. ანუ ძალიან საინტერესო ასე მომეკაცების აზრის მისმენაც ამასთან დაკავშირებით. Music Box-მა გადაწყვიტა საკუთარი გმირები ეპოვა და სამი განსხვავებული სტილისა და გარეგნობის მანდილოსანი კონკურსში ჩაერთო. მას ასე სამი ქალბატონი და სამი იმიჯი. ქერა ლიზა ვადაჩკორია, ჟურნალისტი, Music Box-ის პროგრამების დირექტორი. ციტური კეთი ორჯონიკიძე, მომღერალი, Star Academy-ის ფინალისტი. ჩავგვრემანი ლალი ტოტიკაშვილი, მოდელი, სააგენტო ფეშენ შარმის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ამბობენ 200 წელიწადში ქერა რასაც სიცოცხლე აღარ უწერიაო. თუმცა ლიზა ვადაჩკორიასთვის ამას ხელი ნამდვილად არ შეუშლია, რომ მისი პერსონა ქართულ შოუ-ბიზნესში სწორედ ქერა ლამაზმანის სახით დაემახსოვრებინათ. არსებობს ესეთი აზრი, რომ თუ ქალი ქერა ისიც არის ცოტა ქარაფშუტა და არასერიოზული და შავგვრემანი, ესე იგი ჭკვიანი. ეს რა თქმა უნდა მითია, თუნდაც ესეთი მაგალითია Microsoft-ის ერთ-ერთი top manager-ი არის ქერა ქალბატონი. საერთო სასაცილოდ მიმაჩნდა ყოველთვის მოსაზრება, რომ აი მე ქერები მიყვარს, მე შავი, აი ქერა ქალი არ უკვეს. რას ნიშნავს მიყვარს, არ გიყვარს? ხო თუ ადამიანი მოგეწონა, მე მგონი თვისფერით არ საზღვრავ და თვისფერით არაფასებ, ხო? თუმცა ეს არის ალბათ ერთ-ერთი მითი, რომელიც მოდის ჰოლივუდიდან, როდესაც გასული საუკუნის 50-იან წლებში ძალიან მოდაში იყვნენ ქერა ქალბატონები და შემდეგ ეს მოდა, ესე ვთქვათ, მოექცა მთელ სამყაროზე. და ალბათ დღესაც ძალიან მოდერები არიან ქერა ქალბატონები. თუმცა მე ისევ და ისევ ვამტკიცებ იმ მოსაზრებას, რომ ჭკვიანი ქალი ქერა არის თუ შავგვრემანი არ აქვს მნიშვნელობა, ის ყოველთვის იქნება ჭკვიანი. კეთი ორჯონიკიძე ალბათ სხვა ფერის თმით არც აღარ ავის ახსოვს, თუმცა მისი დღევანდელი ვარცხნილობა და თმისფერი Star Academy-ის სამსახურებაა. ალბათ დაგვეთანხმებით, რომ ექსპერიმენტმა სრულიად ინდივიდუალური იმიჯი შექმნა. ვეფიქრობ, რომ საერთოდ ადამიანს, რა თქმა უნდა, უმჯობესია იმ ფრაზ კონდეს ვთქვათ, მაგრამ რომელიც უხდება, ხო? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მე მიხდება წითელი თმა, რომელიც ამჟამად თვლად აღარ მაქვს, რადგან რაღაც სხვა ფერზე ვაპირებ, ექსპერიმენტები მიყვარდა სხვა ფერზე ვაპირებ გადაშვას. მე მქონდა ჩალისფერი თმიდან დაწყებული, აი კონიაკის ფერი, რაღაცა ქერა წითელში, შავი წითელში, ანუ ძალიან ბევრი ვარიანტები მქონდა თმის ფერის. ვარშავის აკადემიაში რამოდენიმე ფოტო როცა დაიგზავნა, ხო, სავარაუდოდ შეიძლება წითელი თმა ყოველი აქტუალური იქნებოდა რა. რა თქმა უნდა, ეს უფრო წითელი გახდა მერე. და იმის მერე დარჩა და დარჩა ეს წითელი, იმის მერე რაღაც შავიც მქონდა ხანდახან, მაინც უბრუნდებოდი ძველ ექსპერიმენტებს. და ახლა როგორც ვამბობ, კიდე ფიქრობ, რომ კიდე ერთი ექსპერიმენტი განახორციელდა, ნახო იმედი მაქვს, ნახოთ იმედი მაქვს, მოეწონება ვაყურებს მეც. ეს ლიზა, რომელიც ძალიან მაგარი სურათია. ქალბატონი, რომლისთვისაც სილამაზე პროფესიაცაა, ლალი ტოტიკაშვილი გახლავთ. ეს უკანასკნელი ქართულ საზოგადოებას მომღერლის ამბლუაშიც ახსოვს. მაშინ ლალი სრულიად განსხვავებული იმიჯი ჰქონდა. დღეს თმის საკუთარ ბუნებრივ ფერს არ ღალატობს. 7 წლის განმავლობაში ვიღებავდი თმას შავად. და ნუ პრინციპში იმდენად მომბეზრდა ეს პროცესი, თან შავი ცოტა რთულია, ანუ შესაღებადაც და ისედაც, რომ გადავწყვიტა ახო მქონდეს ჩემი ბუნებრივი ფერი. ეს განსხვავებულად არ მის ტემპტო, რაღაც მგონია რომ ქერა არ მომიხდება არანაირად, ასე ვფიქრობ. ამიტომ თან იმ პერიოდზე დაიწყე შეღება, შავი მომწონდა და რაღაცა უფრო აქტუალური იყო შავი ფერი. და სხვათა შორის მქონდა ამასთან ერთად მოკლე თმის ვარცხნილობა. აბსოლუტურად ძალიან გძელი თმიდან შევიჭერი უცბა ძალიან მოკლედ. მომავალში რა თქმა უნდა ვეცდები ისევ რაღაცა ჩავატარო ექსპერიმენტი ისევ, როგორც არა შავფერზე, რაღაცა სხვა სწდი ალბათ.
ვინაიდან მაქვს ჩემი ბუნებრივი თმა და დავიტოვე და არ ვიღება, მომწონს ჩემი თმისფერი, მაგრამ ეს არის რაღაც ძალიან ბუნებრივი, ხო? მაგრამ აი არაბუნებრივი ფერებიდან ძალიან მომწონს, აი ახლა რაღაც ბოლო ორი წელია არ შეიძლება. ეხლა არც ვიცი ზუსტად რა ქვია სტაფილოსფერი, მაგრამ სტაფილოსფერი არ არის რა. რაღაცა რომ გონი ქვია თავის სახელი. ოღონდ არ არის არც წითური, არც ქერა, არის რაღაცა შუაში. მოკლედ შინაგანი ხიბლის ქარიზმისა და ლამაზი თვალების გარდა ხალბატონების უნიკალური ნიჭი სწორედ თმისფერი ქმნის. ივონი კი იმის საშუალებას გაძლევთ, რომ საკუთარ არჩევანში კიდევ ერთხელ დასწმუნდეთ. კონკურსი 3 ოქტომბრამდე გაგრძელდება, ასე რომ იჩქარეთ.